ბატონმა მოღმრის ელემენტი დაუჯდა? მხოლოდ ერთხელ გამოიყენე და გაფუჭდა. რას გულისხმობთ? იქნებ ელემენტები გამოუცვალოთ. ამას ელემენტები არ სჭირდება. მაშინ რატომ არ მუშაობს? რამე დეფექტი აქვს? არა, კარგადაა გაკეთებული. შენ შექმენი ეს ღმერთი? კი. ჩემი ხელებით. შენ შექმენი ღმერთი თუ მან შეგქმნა შენ? ღმერთმა შეგვქმნა ყველა ჩვენგანი. ჩვენ მხოლოდ იმის ქანდაკებებს ვაკეთებთ. რატომ? რომ ვილოცოთ მათთან. ჩვენი ჭირდარხვინი მოვახსენოთ. საკომუნიკაციო მოწყობილობაა ჩემონტაჟებული. ღმერთის სიტყვას როგორ გავიგებთ? მას ეს არ სჭირდება. მას მის გარეშეც ესმის ჩვენი. თუ ასე ამაში ქანდაკებები რაღაც საჭიროა. რა ვუყოთ ამას? ჩვენი ბიზნესის დახურვა გინდა? რა პრობლემა გაქვს? ჩემი მართვის პულტი დაიკარგა. ღმერთს ვთხოვე, რომ ეთქვა სად იყო. შენ რა მთვრალი ხარ? ეგ რას ნიშნავს? ძმაო, ეგეთი პატარა ღმერთი ეგეთ დიდ საქმეს ვერ გააკეთებს. ეგეთი მოკლე ფეხებით ქურდს ვერ დაიჭერს. ტაძარში შედი, იქ დიდი ღმერთია. მას ვთხოვე. ძალიან სწრაფად დარბის. ეს ცოტა ფული მიიცე და შეგისრულებს თხოვნას. 200 დაგიჯდება ეგ ყველაფერი..